Ravals dagastρot სიხარული გაგიმრავლდეთ და მეტი და მეტი შეგვაძლებიოს უფალმა დღესასწაულის მადლის გაზიარებით სასუფეველი ღვთისა მოგვეპოვებიოს. აქ ჩვენს წუთის სოფელში ყოველივე საქმე სადიდებელი ყოფილიყოს ღვთისა და ჩვენი ჯვარი რომელმაც ავიღეთ ის შვიდად ჩაგვეტანოს ბოლომდე. ვისაც არ აუღია უსურვებო მალე თავისი ჯვარი იპოვნოს და სიდოს ბოლომდე შვიდობით. მე გილოცავთ კიდევ ერთხელ, გილოცავთ, მიულოცავ ჩვენი მონასტრის სახელით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ყველა თქვენთაგანს მინდა დეკანოს ბესარიონს, მამა ბესარიონს თხოვო ორიოდე სიტყვით გიამბო დღევანდელი დღის შესახებ და მოგილოცო დღევანდელი დღესასწაული. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. სახელითა მამისათა, დაძისათა და სულისაწმინდისათა გილოცავთ დღევანდელ დღეს, კვირას აღდგომის დღეს, მესამე კვირას აღდგომიდან, რომელსაც ეწოდება მენელსაცხებლე დედათა კვირა და ეწოდება ასევე ჯვართ აღმართების კვირა. ჯვართ აღმართება ეს არის ერთ-ერთი უძველესი დღესასწაული, წმინდა მირიან მეფის დაწესებული. საქართველოს ეკლესია აღნიშნავდა ამ უდიდეს დღესასწაულს. საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას სამი უმთავრესი დღესასწაული აქვს გამორჩეული, შეიძლება უწოდოთ ეროვნულ რელიგიური სამი უმთავრესი დღესასწაული. ესენია პირველი სვეტიცხოვლობა, მეორე ჯვართ აღმართება და მესამე ჯვრის გამოჩინება. ცხადია საფუძველთა საფუძველი ყოველივესი არის უფლის კვართი და მასზეც აღმოცენებული სასწაულთმოქმედი ხე, რომლისაგანაც შეიქმნა სვეტიცხოველი, რომელიც ღვთისგანგებულებით ანგელოზებმა აღიტაცეს ზეცად და განცხოველებული დაბრუნდა უკან და დაადგა იმავე ადგილს, საიდანაც იგი მოიკვეთა. სვეტიცხოვლიდან, რომელიც ჩვენს ამ დიდებულ ტაძარშია დღესაც აღმართული, მოეფინა მადლი მთელ საქართველოს და აქედან იწყება ფაქტიურად ქართული ეკლესიის ისტორია. სვეტიცხოვლის სასწაულის შემდეგ მეფე მირიანმა წმინდა ნინოს რჩევით ააშენა პირველი ეკლესია აქ ამ ადგილას, ხის ეკლესია და ჩამოყვანილი იქნენ საბერძნეთიდან სასულიერო დასი ეპისკოპოსი იოანე სამღვდელოებითურთ, რომელთაც უნდა აღესრულებინათ ღვთისმსახურება საქართველოში. აი სწორედ აქედან იღებს სათავეს ჯვართ აღმართების დღესასწაული. ეპისკოპოსმა ბრძანა, რომ ჯვრის თაყვანისცემა არის აუცილებელი ქართველთათვის. ჯვრები უნდა აღიმართოს მთებზე, რომ დემონური ძალები იქნენ დამარცხებულნი. ამისათვის გამოირჩა აკაკის ხე ჯვრის ფერდზე, სადაც დღეს ძუძუს წყაროა.
ამ აკაკის ხე ჩამოაბრძანეს სვეტიცხოვლის ტაძარში, ეს მოხდა ხარება დღეს და 1 მაისს ამ ხიდან შეიქმნა 3 ჯვარი, ხოლო 7 მაისს ეს 3 ჯვარი იქნა სვეტიცხოვლის ტაძარში აღმართული ხელის დადებითა მეფე მირიანისაითა. წმინდა ნინოს რჩევით სამეფო დასი და მრევლი დაელოდა სასწაულს, თუ სად უნდა წაბრძანებულიყო ეს 3 ჯვარი. და იმ დღესვე რიჟრაჟზე ცეცხლოვანი ჯვარი ვარსკვლავთ გვირგვინით დაგვირგვინებული დაადგა სვეტიცხოვლის ტაძარს. და იწყო მან აი ამ ვარსკვლავთ გვირგვინმა ჯვარმა ვარსკვლავ გვირგვინთან ერთად სვლა დასავლეთიდან, ანუ სვეტიცხოვლიდან აღმოსავლეთისაკენ, ცხეთის ჯვრისაკენ. დინარე არაგვთან მას გამოიყო 2 ვარსკვლავი და ეს ვარსკვლავებიც აღმოსავლეთით და დასავლეთით გაემართნენ. ეს იყო ღვთის სასწაული. თვით ვარსკვლავთ გვირგვინი მთავარი იგი დაადგა ძუძუს წყაროს, იქედან აღიწეოდა იქ სადაც დღეს მცხეთის ჯვარია და ისევ ჩამოდიოდა უკან. აღიწეოდა, ისევ ბრუნდებოდა უკან. წმინდა ნინოს რჩევით მეფე მირიანმა დააგზავნა ხალხი, რომ გაეგოთ სად ჩერდებოდა ის 2 ვარსკვლავი, რომელიც გამოიყო მთავარ ვარსკვლავს. და დაადგინეს, რომ ერთი გაჩერდა მთხოთის მთაზე, იქ სადაც მეფე მირიანს სულიერი თვალი აეხილა, ხოლო მეორე ბოდბეში. წმინდა ნინო ბრძანა და მესამე მთავარი იგი გვირგვინი, როგორც მოგახსენეთ, იქ სადაც დღეს მცხეთის ჯვარი აღმართული, აი ამ ადგილს. წმინდა ნინოს ბრძანება, ესე იგი რჩევით მეფე მირიანმა 3 ჯვარი აღმართა ამ 3 ადგილას. თვითონ მთავარი ჯვარი წმინდა ნინომ იპყრა ხელთ და სამეფო დასთან ერთად სვეტიცხოვლიდან გადალახა არაგვი, მდინარე არაგვი, აუყვა ჯვრის ბორცვს, ძუძუს წყაროსთან ათიეს ღამე, თავისი ლოცვით აღმოცენებულ წყაროს შეჰზავა ცრემლი თვისი ლოცვით და იქედან ჯვარი ააბრძანეს იქ სადაც დღეს მცხეთის დიდებული ტაძარი აგებული და აღმართეს იქ. მეორე ჯვარი მირიან მეფემ მთხოთის მთაზე აღმართა, სადაც როგორც მოგახსენეთ სულიერი თვალი აეხილა მას და სადაც მოექცა იგი. მესამე ჯვარი სალომე უჯარმას წააბრძანა. წმინდა ნინომ წინასწარ განჭრიტა, რომ ბოდბე ჩემი განსასვენებელი იქნება. ამიტომ უპრიანია ჯვარი აღმართოთ მეფეთა ქალაქში. მაშინ უჯარმა სამეფო ქალაქი იყო. ეს არის შინაარსი დღევანდელი დღესასწაულისა, ჯვართ აღმართება. ესე იგი 3 ჯვარი, მცხეთის ჯვარი, ესე იგი მცხეთაში, ჯვრის ბორცვზე, მთხოთის მთაზე და უჯარმაში აღიმართა 3 ჯვარი. და როგორც გვამცნობს ქართლის ცხოვრება, დაეცა ყოველი კერპი ქართლისა. ფაქტიურად ჯვართ აღმართება ეს არის კერპების დამხობა საქართველოში. და თქვენ იცით, თუ როგორი კერპთაყვანის მცემელი იყო ქართველიერი. მე მინდა დღეს მოგილოცოთ ჯვართ აღმართების დღესასწაული ახალ მცხეთაში, განახლებულ მცხეთაში გულისხმობ იმას, რომ ხარების დღეს კათოლიკოს პატრიარქის, ანუ ეკლესიის განჩინებით წმინდა მცხეთას დაუბრუნდა თავისი ძველი
ტიტული წმინდაი ესე დედაქალაქი. ანუ ჩვენ დღეს ჯვართაღმართებას პირველად ზეიმობთ უკვე წმინდა დედაქალაქ მცხეთაში. ამ ტიტულის აღდგენა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ჩვენი ერისთვის. რატომ ეწოდა ქალაქს ამ წმინდა ქალაქს წმინდა? რატომ ატარებდა იგი ამდენი საუკუნის განმავლობაში ამ ტიტულს? როდის დაიკარგა ეს ტიტული, როდის დააკნინდა? ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია, მაგრამ თავარი რაც შემიძლია გითხრათ არის ის, რომ ღმერთმა წინასწარ გამოარჩია მცხეთა ეს წმინდა მიწა. ჯერ კიდევ ილია წინასწარმეტყველის ხალენი როდის მობრძანდა საქართველოში, როგორ განამზადა მან გზა კვართისათვის და ხალენი წმინდა ილიასი თქვენიცით დაფლულია აქვე ჩვენს მარცხნივ ილია წინასწარმეტყველის ტაძრის წინ. შემდეგ მას მოყვა უფლის კვართი. უფლის კვართიდან დაიწყო მცხეთა იქცა სასწაულების მოვლინების ადგილად. და როგორც მოგახსენეთ, ჯვართაღმართება მოხდა პირველი სასწაული სვეტიცხოვლობა, სვეტიცხოვლის აღმართება, ანუ სვეტიცხოვლობა, შემდეგ ჯვართაღმართება, რაზეც უკვე მოგითხეთ და მესამე ჯვრის გამოჩინება. ანუ წმინდა ნინოს მიერ აღმართულ ჯვარს სულთმოფენობის ოთხშაბათს დაადგრა ისევ ცეცხლოვანი ზეციური ჯვარი და მიწიერი ჯვარი იკურთხა ზეციური ჯვრით. ფაქტიურად სულთმოფენობის ოთხშაბათი, ანუ სულიწმინდის მოფენის დღე, ეს არის ქართული ეკლესიის დაბადების, ქართული ეკლესიის დაფუძნების დღე. ამიტომ ეწოდა ამ სასწაულების და კიდე მრავალი სასწაულის გამო, მრავალი კურნების გამო ეწოდა ამ ქალაქს წმინდა. ამიტომაც ჩვენ ვალდებული ვართ, როგორც წმინდა ქალაქ იერუსალიმს, სადაც უფლის, რომელიც უფლის ვნების ქალაქია, ცემთ თაყვანს და მას წმინდას უწოდებთ, ასევე მივაგოთ პატივი წმინდა დედაქალაქ მცხეთას. ყოველი ადგილი, ყოველი გოჯი მცხეთისა ეს არის წმინდა, რამე თუ მთელი საქართველოს ისტორია, გაქრისტიანებული საქართველოს ისტორია აქ დაიწერა. აქედან ვრცელდებოდა მადლი მთელ საქართველოში, კვართისა, ხალენისა და იმ დიდი სიწმინდეებისა, რომელიც მცხეთაშია და მის შემოგარენში. ამიტომაც კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით ეს ძველი ტრადიცია, ანუ ჯვართაღმართებას აღდგა ტრადიცია იმისა, რომ ყოველ წელს 3 ჯვარი იქმნება. ეს 3 ჯვარი უკვე ხარება დღეს, როდესაც არის წმინდა დედაქალაქ მცხეთის დღესასწაული, რომელიც მელქისედეკ კათოლიკოსმა განაჩინა და დაუდო აღაპი, აი ამ დღეს უკვე პატრიარქი ყოველ წელს წირავს სვეტიცხოვლის დიდებულ ტაძარში. თან ხარება დღე გაიხსენეთ, რომ არის საწყისი კაცობრიობის გამოხსნისა. ამ დღეს ეს 3 ჯვარი იკურთხება სვეტიცხოვლის ტაძარში და აქ რჩება დღევანდელ დღემდე, ანუ აღდგომის მესამე კვირამდე. დღევანდელ დღეს, მესამე კვირას აღდგომიდან ჯვართაღმართების დღესასწაულზე ეს 3 ჯვარი წაბრძანდება იმ 3 მიმართულებით, რომელიც უფალმა ზეცაზე უჩვენა ქართველ ერს. ერთი ჯვარი წაბრძანდება გადაივლის, ესე იგი, უпростоრად, 3-ვე ჯვრით მრევლთან ერთად გადავალთ მდინარე არაგვზე,
ჩვენ ნავებით გადავდიოდით, რამე თუ ხიდი მე-19 საუკუნის შემდეგ მოიშალა ჯვარ-სვეტი ცხოვლის დამაკავშირებელი და ჯერჯერობით დგას საკითხი ღვთის მადლით, რომ ის ხიდი აღდგეს, მაგრამ ჯერჯერობით ნავებით გადავდივართ, მაგრამ დღეს ასე მოხდა, რომ მდინარე მტკვარი გაშვებულია სარემონტო სამუშაოების გამო, ამიტომ ნავებით ვერ გადავალთ. აქედან გამომდინარე, სამივე ჯვარს წავაბრძანებთ თქვენგან მარცხნივ, მცირე ხიდია იცით თქვენ, იმ ხიდით გადავაბრძანებთ მეორე ნაპირზე, შევიკრიბებით სვეტი ცხოვლის მოპირდაპირე ჯვარსა და სვეტი ცხოვლის შორის მდებარე ტერიტორიაზე გეცამანია წოდებულზე, სადაც სვეტია აღმართული და აი ამ სვეტიდან უკვე სამი მიმართულებით გაემართება ეს ჯვრები. ერთი ჯვარი აბრძანდება მცხეთის ჯვრის ტაძარში და იქ შარშანდელი დაბრძანებული ჯვარი მცხეთიდან გადაბრძანდება ბოდბეში წმინდა ნინოს საფლავთან და იქ დარჩება სამუდამოდ. მეორე ჯვარი გეცამანიის ბაღიდან გადაბრძანდება ესე იგი თხოთის მთაზე და თხოთის მთაზე არსებული წინა წლის ჯვარი თხოთიდან გადაბრძანდება სვანეთში, მესტიაში და იქ დაიდებს ბინას, ხოლო მესამე ჯვარი უჯარმი გადაბრძანდება უჯარმაში და უჯარმიდან გადაბრძანდება ცხინვალის ნიქოზისა და ცხინვალის ეპარქიაში. თქვენ იცით, რომ ეს ეპარქია ამ ეპარქიაში ძალიან მძიმე მდგომარეობაა, ამიტომ დაბრძანდება იქ, სადაც საზღვარია, სადაც შეიძლება მისი აღმართვა და რას მოასწავებს სამი ჯვრის ყოველწლიურად ესე გადაბრძანება ამ წმინდა ადგილებს და იქედან მთელ საქართველოს მასშტაბით. და განსაკუთრებით სასაზღვრო რაიონებში მოასწავებს იმას, რომ ეს ჯვრები არიან მცველნი და მფარველნი ქართველი ერისა. ამიტომ შეგეწიოთ ჯვართ აღმართების დღესასწაულის მადლი და კურთხევა, შეგეწიოთ ჯვრების ამ ჯვართა ძალა და შეეწიოს მთელ საქართველოს, რომ მათი მადლით აი ამ წმინდა ჯვრებით პრობლემას იგივე გზა გაიარეს, რაც წმინდა ნინოს დროს მოხდა და ასეთი წმინდა ადგილები მოილოცეს და მთელი წლის განმავლობაში ფაქტიურად ისინი აი ასეთ დიდებულ ტაძარში მადლს ღებულობდნენ თითოეული თქვენთაგანის ლოცვით და ხარება დღეს კათალიკოსმა აკურთხა ეს ჯვრები, აი ამ ჯვრების მადლი მოეფინოს მთელ საქართველოს. მერთმა დაგლოცოთ, ბრავას დაგასწროთ. ქრისტე აღსდგა.